მარ ცოტა სხვა კუთხით წავიყვანე და მიხსენებათ რომ ორგანიზმი ღია სისტემაა. აქედან გამომდინარე მას ორი სტატუსი აქვს: გარემო დამოკიდებული და ეგზოშინაგან დამოკიდებული ფაქტორები. და მეთანხმებით რომ წამლის შეყვანის ორი გზა არსებობს. ანუ რამოდენიმე გზა არსებობს, მაგრამ ერთ-ერთი გზა არის ინჰალაციური შეყვანა. ხშირად გამიგია სიტყვა რომ მოუწიე და მერე რა მოხდა, ეს ხომ ტოქსიური არ არის. მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ არის და მინდა ძალიან კარგად იცოდნენ რომ ეს ეგრეთ წოდებული მაიხვანის ბოლი, ქალბატონმა ხათუნამ ახსენა რომ შეიცავს სხვადასხვა ნარკოტიკულ ეგრეთ წოდებულ საშუალებებს. აქედან გამომდინარე მისი შეწოვა ფილტვებიდან უფრო სწრაფად ხდება ვიდრე კანიდან, სისხლიდან თუ ასე და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ფილტვის სასიცოცხლო ტევადობა უფრო დიდია ვიდრე სისხლის მოცულობის ინტრავენურად შეყვანის შემთხვევაში და ხშირად აი სწორედ ნარკოტიკული ინჰალაციური ნარკოზებიდან შემდეგ გადავიდნენ უკვე ინტრავენურად და ასე და ასე შემდეგ და შეწოვილი ეს ნარკოტიკული საჭვალებები უფრო სწრაფად ხდებიან ბარიერული სისტემის გარეშე, ანუ ეგრეთ წოდებულ ღვიძლის კონვეირულ სისტემაში და ანუ რეალურად კონტროლის გაუვლელად. კონტროლის გაუვლელად მოიხსენებათ და როდესაც მითუმეტეს, როდესაც არსებობს C ჰეპატიტი ეგრეთ წოდებული, არ არსებობს C ჰეპატიტი ღვიძლის ცირის ფიბროზის გარეშე და ეს ბარიერული ფუნქცია ღვიძლის დარღვეული აქვს. ჩვენ მოიხსენებათ, რომ არსებობს ნივთიერები დეჰიდროგენაზები, რომლებიც სინთეზირდება ღვიძში. განსაკუთრებით როდესაც არის ქრონიკული C ჰეპატიტი, ანუ არ ვიცით მისი ხანგრძლივობა, ლატენტური პერიოდი, გამოვლინება და ასე და ასე შემდეგ. პირიქით, ახლა როცა ნამკურნალები პაციენტი ამ ინტერფერონის ჯგუფებით, ხო იქ აქტიურობა, უჯრედის ბირთვის სტაბილობა და გარკვეულ პერიოდში დაბალი, ანუ მდგრადობა ამ ეგრეთ წოდებული გეპატოციტების და სწორედ ტრიგერი ხდება ეგრეთ წოდებული ბოლი, გამშვები მექანიზმი დაავადების მანიფესტაციის. თქვენ ახსენეთ ემოციური ფაქტორებით მარიხუანის მქონე პაციენტები უფრო უმართავი არიან ვიდრე სხვა ნარკოტიკული საშუალებით. გეთანხმებით ასეა, იმიტომ რომ როგორც მატება ეგ დავის ტვინის ნივთიერები ეგრეთ წოდებული რენინ რილიზინ ფაქტორების აქტივაცია და გამოთავისუფლება ხდება ეგრეთ წოდებული ეიფორების ნივთიერებების მისი ელიმინაცია უკვე ღვიძლის საშუალებით ვერ ხდება და განეიტრალება და აქედან გამომდინარე ერთ პათოგნომურ გოლს ემატება მეორე პათოგნომური გოლი და უფრო პაციენტები დეზორიენტირებული ხდებიან, ხშირად დაბოლი დარჩაო, ნათქვამია. სწორედ ეს დაბოლი კაიფში ჩარჩაო, ხშირად ნათქვამია. ეს სწორედ გამოწეულია სწორედ ამ ეგრეთ წოდებული ბოლის შედეგით. დიახ, მე დავამატებ რამეს, ვინაიდან ესეც არის მტკიცებულებებით დაზუსტებული უკვე, რომ სწორედ ჰაშური ფსიქოზი, რომელიც გადადის ქრონიკულ ფსიქოზურ მდგომარეობაში, ძირითადად მაინც ეს არის ხვედრი იმ ადამიანებისა, რომლებთაც აქვთ გარკვეული წინასწარ განწყობა ენდოგენური ფსიქოზების მიმართ. ამიტომ ის ადამიანები, რომლებსაც აქვთ ინფორმაცია, რომ მათ ახლობლებს, წინაპრებს ჰქონდათ ცოტა უცნაურობები, ხასიათობრივი ფსიქოზური ან ნევროზული რეესტრის გარკვეული დარღვევები ან თუნდაც ხასიათობრივი, ისინი განსაკუთრებით უნდა მოერიდონ ჰაშის, ვინაიდან ამ შემთხვევაში შესაძლებელი იყოს ჰაშში გამშვები მექანიზმი სწორედ ენდოგენური ფსიქიკური პათოლოგიის. ის წინასწარ განწყობა და ის რისკები, რომელიც სხვა სიტუაციაში არ გამომშრომდებოდა და ახლა ამ შემთხვევაში ნოყიერი ნიადაგი ექმნება.